ეთერში ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. მაური იყო დღეს თბილისში კინოს სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ფილარმონიიდან ტრანსპარანტებით დაძრული ახალგაზრდული ჯგუფის აქცია კინოს სახლის წინ მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წარმომადგენლებმა და შაოსანმა დედებმა გააჩერეს. ფიზიკური დაპირისპირება და შეხლა შემოხლა რამდენიმე წუთს გაგრძელდა, დაკავებულია რამდენიმე ადამიანი. შემთხვევის ადგილზე იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფი. რამ გამოიწვია დაპირისპირება პირდაპირ ეთერში სოფო ზედელაშვილი გვერდება. Საფო გამარჯობა, რა ვითარება დედაქალაქის მთავარ პროსპექტზე ამ წუთში და რამ გამოიწვია დაპირისპირება? მოგესალმებით. ჩვენ ამ წუთისთვის ეპიცენტრში ვიმყოფებით, თუმცა სიტუაცია სრულად განმუხტულია, შეიძლება ითქვას. ჩვენ გამოვყევით აქციის მონაწილეებს ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიიდან. ეს იყო 30 კაცი მონაწილეობდა დაახლოებით აქციაში, ძირითადად იყვნენ ახალგაზრდები, ორგანიზაცია იდენტობის წარმომადგენლები, ფერად-ფერადი დროშებით, ასევე რამდენიმე პლაკატით „მე ვარ ჰომოსექსუალი“, „გააფერადე ცხოვრება“. სვლელობა დაიწყო დაახლოებით 3-ის, უფრო სწორედ 2-ის 15 წუთზე. სვლელობის მონაწილე ახალგაზრდები გადაადგილდებოდნენ კოლმეურნეობის მიმართულებით, თუმცა დაახლოებით რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე აქციის მონაწილეები შეაჩერეს სხვადასხვა ადამიანებმა. ანუ თავიდან არ ყოფილა ფიზიკური შეხლა შემოხლა, აქ იყვნენ სასულიერო პირები, მათ შორის იყო დეკანოზი დავით ქლივიძე, რომელიც ესაუბრებოდა აქციის მონაწილეებს და მოუწოდებდა მათ აქციის შეწყვეტისკენ. თუმცა როგორც კი აქცია მოაღწია აი ამ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე, რამდენიმე ადგილას ძალიან გამწვავება მოხდა, მოძრაობა შეფერხდა, ახალგაზრდების ჯგუფი შეაჩერა აქ შეგროვილმა ადამიანებმა, მათ შორის იყვნენ სხვადასხვა ადამიანები, იყვნენ რთული სარტყელი, ან ცოტა უამრავი მათგანი არც ერთი ორგანიზაციის წარმომადგენელი არ იყო. ხდებოდა გარკვეული გარჩევები ამ ადამიანებს შორის, მოუწოდებდნენ ახალგაზრდებს, რომ შეეწყვიტათ აქცია და რამდენიმე ადგილას სიტუაცია საკმაოდ გამწვავდა. სახლში გააკეთე, რაც კიდა და აქ ნუ აკეთენ ბავშვები, ხედავენ რას წაიკითხე, რას აკეთე. სიყვარულის და სიძულვილის, სიყვარული და ძმას შორის სიყვარული, რაგაირი ძმას შორის სიყვარული, რა შორის გადი იქე ვიხარ და ძმას შორის სიყვარული დიახეთ. ამას უხსნის წორდ, ეს არის პროვოცირება და ეს არის ჩვენს გზნობებზე თამაში და ეს არის ჩვენი შეურაცხყოფა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მართლმადიდებლობის და ჩვენი ყველაფრის. თორე სახში მათ არავინ არაფერს არ უშლის. არენ დააფუჭეთ, ჩადგნენ შუაში. ამერე ძის ოფობია და ზუსტად აიმნაირები არიან. აი მერე რა თუნდაც ეს აქცია ეწყობა განსხვავებულებს. მაგით არაფერი არ შავდება. ჩვენთვის მივდივარ და გადაგვიკეტეს გზა. საფო, რამდენადაც ვიცი არიან დაკავებულები? ძალიან გამწვავდა კონკრეტულ ადამიანებზე. ბატონო, დაკავებულების შესახებ რა ინფორმაცია ცელდება ამ დროისთვის? არიან თუ არა დაკავებული აქციაზე, თუ დააკავეს ვინმე პოლიციელებმა? ძალიან სამწუხაროდ, ძალიან ცუდად მესმის. მე ვიტყვი, თუ შეიძლება, რა მოხდა შემდეგ. რამდენიმე ადამიანის დაკავება მოხდა მას შემდეგ, რაც ფიზიკურ შეხლა შემოხლას ჰქონდა ადგილი. გარკვეულმა ადამიანებმა გაიწიეს აქციის მონაწილეებმა, ხელით შეეხნენ, დაუმტვრიეს ტრანსპარანტები. ამ წუთისთვის მე როგორც გავარკვიე, ფიზიკურად დაშავებული არავინ არ არის. თუმცა ამის შემდგომ უკვე აქციის ერთ-ერთი მონაწილე, ეს იყო ლევან ვერიანიძე, დააკავეს და ჩასვეს მანქანაში. ჩვენ არ ვიცით, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინც ეს ადამიანი დააკავეს, იმიტომ რომ ისინი არ იყვნენ პოლიციის ფორმაში. ამის შემდეგ უკვე აქციის ორმა მონაწილე გოგონამ დაიწყო გზის გადაკეტვა. მათთან მივიდნენ პოლიციის წარმომადგენლები, ეცადნენ ხელი შეშლას. აქ ადგილი ჰქონდა წინააღმდეგობის გაწევასაც ამ გოგონების მხრიდან, შეიძლება ითქვას. და ნუ ამის შემდეგ ეს ორი ახალგაზრდა გოგონაც, გვანცა მეპორაშვილი, მაგდა კალანდაძე, დააკავეს. უკვე 15 წუთის წინ ეს ადამიანები გაათავისუფლეს, შეიძლება ითქვას, რომ ყველაფერი მშვიდობით დასრულდა. თუმცა დაახლოებით 20 წუთის წინ აქ იყო ძალიან გამწვავებული სიტუაცია. დიდი მადლობა, სოფო. ეს იყო სოფო ზედელაშვილი.
ინციდენტი პარლამენტში პარლამენტის მოქალაქეთა მისაღებში გიორგი ჩიხლაძემ ცეცხლმოკიდებული დოკუმენტები შეყარა ცეცხლი მაგიდას მოედო ჩიხლაძე აცხადებს რომ პარლამენტის შენობის დაზიანება არ სურდა და ამ ქმედებით თვითმკვლელობის მცდელობა ჰქონდა განზრახული როგორც ირკვევა გიორგი ჩიხლაძემ პარლამენტს დასრული წლის დეკემბერში მიმართა და ოპერაციის დასაკეთებლად თანხის გამოყოფა თხოვა პარლამენტმა მისი დოკუმენტები რეაგირების მიზნით ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროში გადაარჩინა თუმცა რეაგირება ამ დრომდე არ მოხდა ჩიხლაძემ დღეს ჟურნალისტებს განუცხადა რომ 7 წელი უდანაშაულოდ იხდიდა სასჯელს და შედეგად ჯანმრთელობის მდგომარეობა შეერღა დღევანდელი ინციდენტის შემდეგ ის პოლიციამ უკვე დააკავა ყურადღება სამართლებს არ ამბობს ყველა განცხადებები არის დაბლოკილია ამომივიდა რატექსში ოჯახში კიდე 1000-ნაირი უბედურობა და არ შევიძლია მაგრამ 11 დაავადება მაგ ამიგეთ რა გავს მიწვალდი არ მაგცემენ ყურადღებას პარლამენტის თავმჯდომარის მისაღების ან თანაშემწის მდგომარე მომენტში მეუთხარი დაბლოკილია განცხადება არავით არის თავის დაწვა რა თავის დაწვა მე პირველად მესმის კამი არის დამწვარი ფაქტი ეგ არის რა ხლა ესე უცერებო მოვიდა საბუთები შემოაგდო ბენზინ გადასმული საბუთები და დაწვა მხოლოდ საბუთები კომპანია უნიკორის ოფიციალურ ვებ-გვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად ბიძინა ივანიშვილმა რუსული აქტივები თითქმის 1 მილიარდ დოლარად გაყიდა. ივანიშვილის დეველოპერული აქტივების გაყიდვის თაობაზე ხელშეკრულება უკვე გაფორმდა კომპანია უნიკორსა და ბინჯგრუპ შორის. გაყიდული აქტივების შემადგენლობაშია მოსკოვში მშენებარე ელიტარული მიკრორაიონი სადოვიე კვარტალი, რომელიც 11 ჰექტარზე შენდება. სასტუმრო კომპლექს ლუქს ოტელის პროექტი, რომელიც საერთაშორისო ოპერატორი კომპანიის მართვაშია და ახალაშენებული მრავალფუნქციური კომპლექსი სამიტი. რასულ კვირას ბიძინა ივანიშვილმა შულმა ბანკი თავისი ბანკი კერძო ინვესტორების ჯგუფს 352 მილიონ დოლარად მიყიდა ივანიშვილი თავისი რუსული აქტივების გაყიდვის შესახებ მოლაპარაკებებს დასრული წლის ბოლოდან აწარმოებს 27 მაისს ბიძინა ივანიშვილის კოალიციის მიერ დარეგმელ აქციას 11 არასამთავრობო ორგანიზაცია შეუერთდა ორგანიზაციის ხელმძღვანელებმა საინფორმაციო აქცია დღეს პუშტინის სკვერში გამართეს. აქციას შეუერთდებიან სოლიდარობა უკანონო პატიმრებს, პატიმართა საერთაშორისო თანამეგობრობა, მოძრაობა არა ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის, მოძრაობა ივერიელები, მოძრაობა 7 ნოემბერი და კიდევ რამდენიმე სამოქალაქო და პოლიტიკური გაერთიანება. ქართული ოცნება ხელისუფლებას პოლიტიკურ დევნაში ადანაშაულებს ზვია ძიძიგურის განცხადებით მათ ქვემო ქართლში ქართული ოცნების ოფისების გახსნაში ხელს უშლიან. ძიძიგურმა ყურადღება ორ კონკრეტულ ფაქტზე გაამახვილა თეთრი წყაროს ოფისში, რომელიც პარტია სამართლებრივად აქვს რეფორმებული ხელისუფლებამ სამაჩაბლოდან დევნილი ოჯახი შეასახლა. პარტიამ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართა, თუმცა პასუხი დღემდე არ მეუღიათ. ამ საკითხთან დაკავშირებით კოალიცია დღეს საჩივარს პროკურატურაში შეიტანს. პოლიტიკური დევნის მეორე ფაქტი რუსთავის ფილიალში დაფიქსირდა ძიძიგურის განცხადებით რუსთავის ოფისის მეპატრონეზე ზეწოლას ახორციელებენ დღეიდან მამუკა მატკავა ქართულ ოცნებაში დაწევრიანდა. ქართული ოცნებასთან ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ დამიბარეს რუსთავის პოლიციაში და მომიწყეს დაკითხვა. სადაც დამაწერინენ რომ მე თხოვდი ქართულ ოცნებას და გავაუქმებდი ხელშეკრულებას. ეს არის პოლიტიკური დევნის კლასიკური მაგალითი და ჩვენ ამ მაგალითების შესახებ ინფორმირებული ყავს მთელი დიპლომატიური კორპუსი, ყველა საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაცია, ადგილობრივი თუ საზღვარგარეთ ორგანიზაციები. ეს შენდეხება საერთაშორისო ორგანიზაციებსა და პოლიტიკურ პარტიებს მრგვალმარიდასთან შეხვდა საუბარი იყო საარჩევნო კანონმდებლობაში შესატან ცვლილებებზე. მრგვალმარიდაში მონაწილეობას იღებდნენ საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსი, საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე საპარლამენტო და არასაპარლამენტო პოლიტიკური პარტიის წევრები, საკანონმდებლო ინიციატივის ავტორებმა შეხვედრაზე არსებული კანონმდებლობის ხარვეზებზე ისაუბრეს და საკუთარი წინადადებები წარადგინეს. ეს შენდეხებას მონაწილე ორგანიზაციებმა პარლამენტს ახალი რანამდებლო წინადადებები 7 მაისს წარუდგინეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი აზრით ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე და ბიუჯეტის გამჭვირვალეობაზე დადგენილი ნორმები, რომელიც შემოგვაქვს ჩვენს ამ კანონმდებლობაში და გრძელავთ მნიშვნელოვანად, უზღუდავთ მნიშვნელოვანად ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას. მნიშვნელოვანი არის მასტერისა და მასტოფერის პრინციპები, ეს არის ვალდებულებები, რომელიც აკისრია საკაბელო ოპერატორებს, რომ მათ ჩართონ ყველა ლიცენზიანტი მაუწყებელი და თვითნებურად არ გამორთონ ისინი მაუწყებლობის ბადიდან. არის ბევრი ჩემი აზრით სულიად არასწორი დებულებები, რომლებიც თუ ისინი მიღებული იქნება, გამოიწვევს მედიის თავისუფლების და აკადემიური თავისუფლების სერიოზულ შეზღუდვას და უკან გადაგებული ნაბიჯი იქნება დემოკრატიის თვალსაზრისით.
დავით გარეჯი სამონასტრო კომპლექსში მორიგი ჯგუფი ამჯერად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან დაემგზავრა. მოძრაობა სტუდენტური ხმის წევრობა უნივერსიტეტის პირველ კორპუსთან კომპლექსში გამგზავრების მსურველთა ხელმოწერების შეარდროვეს. გამგზავრებამდე სტუდენტური ხმის დამფუძნებლებმა დავით გარეჯთან დაკავშირებით დაწყებულ კამპანიაში სტუდენტური თვითმმართველობის ჩართვაც მოითხოვეს, თუმცა თვითმმართველობიდან სტუდენტებს არავინ გამოხმაურებია. მეცხრე არხს თვითმმართველობის პრეზიდენტმა დაჩი გუბაძემ უთხრა, რომ ამჟამად არჩევნებთან დაკავშირებული საკითხებით არიან დატოვებული და დავით გარეჯის კამპანიაში ჩართვას თვითმმართველობის ახლადარჩეული პრეზიდენტი გადაწყვეტს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში თვითმმართველობის არჩევნები კი ხვალ ჩატარდება. გავესნობით იქაურ სიტუაციას, გავესაუბრებით ბერებს, მესაზღვრეებს, რამდენად ჩვენთვის არის ცნობილი, გუშინ იყო რაღაც გარკვეულ ჯგუფში ჩასული ჩემი მეგობრებისა და მათ მითხეს, რომ არა მსუ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები აკავებენ მათ, არამედ უკვე ქართველებიც კი. თუ ესეთ მნიშვნელოვან საკითხზე თვითმართველობა თავის პოზიციას არ აფიქსირებს და მხოლოდ გასართობი ღონისძიებებითაა დაკავებული და ხვალინდელი არჩევნებით, რომელშიც მარტო, აი ჩემ ფაკულტეტზე, იურიდიულ ფაკულტეტზე 21 კანდიდატიდან 20 თავიანთი კანდიდატი ყავთ და ამ არჩევნებზე არიან ორიენტირებული. ხოლო ესეთ მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიცაა იგივე დავით გარეჯი, ყურადღების მიღმართ ჩება და არანაირ პოზიციას არ აფიქსირებენ. ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია დავით გარეჯის საკითხთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციებში ხვდა ბაღათურიას განცხადებით აზერბაიჯანმა საქართველოს ტერიტორიული საზღვრები უკანონოდ გადმოლახა. აზერბაიჯანისადმი მეგობრული დამოკიდებულების მიუხედავად ბაღათურია მთავრობას სასწრაფო რეაგირებას სთხოვს. აზერბაიჯანის ნელი მესაზღვრეების გადმოსვლა ჩვენ საზღვრებზე და მათ მიერ დავით გარეჯის უდაბნოს ნაწილის დაკავება, ეს არის პირდაპირი აგრესია საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ და ეს არის პირდაპირი მუქარა ჩვენ სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. არასამთავრობო ორგანიზაციები მოვითხოვთ პარლამენტისაგან და ხელისუფლების ნებისმიერი შტოსაგან, რათა მოხდეს უსაფრთხო რეაგირება იმ ფაქტთან დაკავშირებით, რაც მოხდა 6 მაისს, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიისა და მის ისტორიული ძეგლების ოკუპაციად. ორშაბათს არის დიდი პარაკლისი 12 საათზე, იქნება სასულიერო პირები, შესაძლოა მდივთავრები ჩვენ იქ ჩავალთ. ისტორიკოსი გიორგი ოთხმეზური დავით გარეჯთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა მინისტრის, მოადრილისა და კულტურის მინისტრის განცხადებებს უპასუხისმგებლოს უწოდებს. ოთხმეზურის თქმით, დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი ყოველთვის საქართველოს ეკუთვნოდა, როგორც ოთხმეზურმა განაცხადა, საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის სუსტი საზღვრის დაძრინაზე ორი ქვეყნის მთავრობა უნდა შეთანხმდეს. დავით გარეჯის ტერიტორია კი საქართველოს საზღვრებში უნდა მოერთეს. სამწუხაროდ ჩვენი ისტორია წავიდა ისე, რომ დაიდო ხელშეკრულება და ამ ხელშეკრულების ძალით ეს ტერიტორია მოხვდა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. და ამიტომ ჩვენ ახლა უნდა ვაღიაროთ ეს და ამის მერე ვთხოვოთ აზერბაიჯანს, რომ მან დაგვიბრუნოს ჩვენ ეს ტერიტორია. ან მოგწეს იქ შესვლის და მუშაობის თუ ტურისტების და მომლოცველების შეშვების უფლება. საფუძველშია მცდარია ეს თვალსაზრისი. ქართული ტელეკომპანიებისთვის მიცემულ კომენტარში ამერიკაში სამუშაო ვიზიტით მყოფმა საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ნატო სამიტი საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მან ინტეგრაციის პროცესში საქართველოს პროგრესი უნდა დააფიქსიროს. ინტერვიუში მიხალ სარკაშვილმა დღეს არსებული სიტუაცია 2008 წლის ვითარება შეადარა. სიტუაცია ჩვენთვის წელს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ რაღაც პარალელებს გავაკეთებთ, ძალიან გავს ფორმალურად ზედაპირულად სიტუაცია 2008 წელს. მაშინაც იყო ნატო სამიტი, მაშინაც იყო არჩევნები ამერიკაში, რუსეთში, საქართველოში და რითიც დამთავრდა 2008 წელი, ყველამ კარგად ვიცით. იმ სიტუაციაში, როცა ნატომ გამოაგზავნა გარკვეულწილად ყოფმანი აჩვენა და ამიტომ ჩვენთვის წელს როგორც არაზრუნავს მნიშვნელოვანია, რომ დაფიქსირდეს, რომ ჩვენ ნატოში გვაქვს პროგრესი. რა შეჭირდება მე საქართველოს მოსახლეობის დაშინება მას იმისათვის, რომ გამეორდება 2008 წლის რაღაცა შეიარაღებული დაპირისპირება საქართველოში? მე ახლა მის ტვინის ხოულებში ვერ ჩავიხედავ, იმიტომ რომ რა ხდება იმ ტვინში, მე მგონი თვითონაც ვერ ხდება ხშირ შემთხვევაში. ცხადია, ახლა მიხეილ სააკაშვილის მცდელობა არის, რომ 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით ვთქვათ, ცალკეული სახელმწიფოების პასუხისგებლობის საკითხი გამოკვეთოს, ისაუბროს იმაზე, თუ რა როლი შეიძლება და შეესრულებს ბინა ნატოს ამ შემთხვევაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, თავარი ეს არ არის, თავარი ახლა ეს პარალელები არ არის, თავარი წარსულის გახსენება არ არის, თავარია მიჯნა 2012 წლის არჩევნები, რომელიც საქართველოს უტოვებს შანსს გახდეს ნატოს წევრი.
საქართველოს პრეზიდენტი შეერთებულ შტატებში ქართველ ერთიმებში ხვდება მათ საქართველოში ჯანდაცვის სფეროში განხორციელებული რეფორმების შესახებ ესაუბრა. ზარდაშვილის თქმით, მედიცინის თვალსაზრისით საქართველო მალე აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი გახდება. საქართველოს პრეზიდენტმა სარეაბილიტაციო კურორტების განვითარების აუცილებლობაზეც დაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ამ მხრივ ქვეყანას დიდი რესურსი აქვს. მისი თქმით, მნიშვნელოვანია ბევრი პროფესიონალი და კვალიფიციური კადრი დაჩნდეს ამ პროცესში კი მიხეილ ზარდაშვილმა ამერიკაში მოღვაწე წარმატებულ ერთიმებს აქტიური ჩართვა სთხოვა. საქართველო ხდება სამედიცინო ცენტრი მთელი რეგიონისთვის, ეს ხდება დიდი ფულის შემომტანი იქნება საქართველოს ეკონომიკისთვის, ასევე ეს სფერო. ისე როგორ ტურიზმი, საქართველოში იქნება მომავალწელს უკვე 5 მილიონი ტურისტი, მაგრამ ამ ტურისტების, ვიზიტორების რაღაც ნაწილი სულ უფრო მზარდი იქნება სამედიცინო ტურისტები ასევე. ამიტომაა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თქვენ ჩამოხვიდეთ და თქვენ მოგცეთ ის, რაც ყველას თანამედროვე დღეს მსოფლიოში. პარლამენტის რეგლამენტში ცვლილებები შედის. ახალ რეგლამენტში, რომელიც 2012 წლის შემდეგ შევა ძალაში ბოიკოტის შესახებ, მუხში ცვლილებები შედის. ცვლილებების მიხედვით საპარლამენტო ფრაქციას ან დეპუტატს ბოიკოტის გამოცხადების უფლება ერთი კონკრეტული საკითხის მიმართ ექნება. ბოიკოტის რეგლამენტის დარეგულირებას მხარს უჭერს ვახტანგ ხმალაძე. მისი თქმით, ცვლილებების დროს ორი საკითხი უნდა გაითვალისწინონ. არ უნდა შეიზღუდოს პოლიტიკური პროტესტის გამოყენების შესაძლებლობა და ბოროტად არ უნდა იყოს გამოყენებული ბოიკოტირების უფლება. ბოიკოტირება ჩვეულებრივ გამოიყენება ხოლმე პარლამენტის სხდომების მიმართ და არა პარლამენტისში სხვა სამუშაოს მიმართ. ამ სხვა სამუშაოში შედის უპირველეს ყოვლისა კომიტეტებისა და კომისიების მუშაობა. მეცხრე არხთან რეფორმებული კონტრაქტი პირველი სტერეოსა და სამაუწყებლო კომპანია სტერეო პლუსის დამფუძნებელ დავით ზილფიმიანს ქონების დაყადაღება დაუჭდა. ზილფიმიანის განცხადებით, მას შემდეგ რაც მისმა კომპანია მეცხრე არს გარკვეული ტექნიკური მომსახურება გაუწია, სასამართლომ მის ქონებას ყადაღა დაადო. ყადაღის საფუძველი გახდა ზილფიმიანის მეწილის დავით ბეჟუაშვილის ვარაუდი იმასთან დაკავშირებით, რომ მეწილე მას ფინანსურად აზარალებდა. ზილფიმიანის განცხადებით, მან ყადაღის დადება წინა დღეს სტერეო პლუსის შვილზე გადააფორმა, თუმცა საჯარო რეესტრმა სავალდებულო აღსრულება იმავე დღეს არ მოახდინა. რამდენიმე კვირის წინ დავდე ხელშეკრულება მეცხრე არხთან იმაზე, რომ მათი დაზიანებული აპარატურა აღმედგინა. ესეთ მომსახურებას მე ხო ყველა უწევს, ყველა კომპანიას უწევს, ცნობილია ხო? ამიტომ ცხადია, დავთან ხდებოდი, მე მათი პოლიტიკური მრწამსი არ მაინტერესებს, სიმართლე გითხრა. შეიძლება ამან გაღიზიანება გამოიწვია. თუ ლოგიკას მიუყვებით და ვიტყვით, რომ მეცხრე არს, იმიტომ უნადგურებდნენ ამას საბაჟო ტერმინალზე, რომ არ უნდათ მისი სრულყოფილი მაუწყებლობა, ხო? იმიტომ წვავდნენ საბაჟო ტერმინალში სატელევიზიო აპარატურასაც და აპლინკის სატელიძი მაუწყებლობის აპარატურასაც, რომ არ უნდათ მეცხრე არის მაუწყებლობა, ხო? შესაბამისად შეიძლება არ უნდათ, რომ ეს აპარატურა ვინმე ან დახმარება გაგვიწვიოს ამის აღდგენაში. 2012 წლის 4 მაისს საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის განცხადება სარჩელის უზრუნველყოფის შესახებ და შეფასა გლობალ ტივის აურძალა რუსთავიორის ნებისმიერი სახით რეტრანსლირება. 4 დღის შემდეგ იმავე სასამართლოს იმავე მოსამართლემ შეფასა ტელეიმედის ანალოგიური მოთხოვნა დააკმაყოფილა. გლობალ ტივის წარმომადგენლების თქმით, სასამართლოს არც ერთი განაჩენი არ ემყარება ობიექტურ მტკიცებულებას, ამდენად ორივე მათგანი დაუსაბუთებელი და უსაფუძვლოა. Global TV მარტის შემდგომ აღარ ახორციელებს თავისი აბონენტებისათვის არც რუსთავიორის, არც ტელეიმედის. რაც შეეხება რეტრანსლაციას თანამგზავრის მეშვეობით, ამგვარს Global TV არც ახორციელებდა, არც ახორციელებს და არც მომავალში აპირებს განახორციელოს. ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია თავის ტელევიზორზე მიაერთოს ოთახის ანტენა, ან აივანზე განთავსებული, სახურავზე განთავსებული ანტენა და მიიღოს ამ რამოდენიმე ტელეკომპანიის, როგორც არის მზე, რუსთავიორი, საქართველო, ახალი არხი და იმედი, მათი მაუწყებლობა. ჩვენ რა თქმა უნდა აღნიშნული განჩინება გავასაჩივრეთ სასამართლოს წესით და ვიმედოვნებთ, რომ შემდგომში სასამართლო გამოიჩენს უფრო მეტ გულისხმიერებას. ეთერში ახალი სამზე ლონდონის საფონდო ბირჟაზე საქართველოს რკინიგზის არციებით ვაჭრობა 24 მაისიდან დაიწყება. არციების პირველად საჯარო განთავსებაში მონაწილეობის შესახებ განაცხადის წარდგენის ვადა 23 რიცხვამდე გაგრძელდება. თითო სადეპოზიტო ხელწერილი კომპანიას 15.25 მიასედიდან $19 აქვს შეფასებული, რითაც მისი 100%-იანი წილის საბაზრო ღირებულება $1 მილიარდით ფასდება. საფონდო ბირჟაზე არციათა 24%-ის წილის განთავსებით საარციო საზოგადოება $250 მილიონი მობილიზებას გეგმავს. 4 მსხვილი სახელმწიფო კორპორაციის არციების გასხვესების სურვილი მთავრობამ ერთი თვის წინ საჯაროდ გამოხატა. პრემიერ-მინისტრის განმარტებით, ნომინალური არციების გაყიდვის მიუხედავად, ქართული მხარე კომპანიებზე კონტროლი შეინარჩუნებს, უცვლელი დარჩება მათი მენეჯმენტიც.
თურკინი გზას აქვს ის უნარი, რომ თავი თვითონ მოახდინოს თავის რეაბილიტაცია, სრულყოფა და გაფართოება, მაშინ გაუგებარია, რატომ დაიყიდებოდეს მისი წილი. ამიტომ, როგორც ითქვენ, ფიციმწამს ბოლო მაკვირებს. ერთი მხრივ მთავრობა ეძახის, რომ კინი გზა საკმაოდ ძლიერი სტრუქტურაა და მას აქვს ამის პოტენციალი, რომ თვითონ მოახდინოს საკუთარი თავის რეაბილიტაცია, მაგრამ იმავდროულად ხდება მისი წილის გაყიდვა. ხოლო წელი წვიდოლები, რა თქმა უნდა, ნამდვილად არ იქნება ის კომპანიები, რომელიც წარმოადგენენ საქართველოსადმი მეგობრულად განწყობილ ქვეყნებს. ირაკლი ალასანია ხობში სოფელ პირველი მაისის მცხოვრებლებში ხდება კოალიციის განათლების ჯანდაცვის სოფლის მეურნეობისა და დასარტყმების პროგრამები გააცნო. ჩვენი სოფლის მეურნეობის სტრატეგია პირველივე წელს დაახლოებით 120 000 ახალ დამატებით სამუშაო ადგილს შექმნის, განაცხადა კოალიციის ლიდერმა შეხვედრაზე. ვილაპარაკეთ, რა ცვლილებას მოიტანს სოფლის მეურნეობის ჩვენი ქართული ოცნების სტრატეგიის განხორციელება ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვების შემდეგ, რომელიც შექმნის 10,000-ობით ახალ სამუშაო ადგილს. პირველ ეტაპზე ჩვენი სოფლის მეურნეობის სტრატეგია პირველივე წელს დაახლოებით 120,000 ახალ დამატებით სამუშაო ადგილს შექმნის. სტოლების ოპტიმიზაციის პროცესმა ამჯერად ვანის ორი სოფლის საჯარო სკოლა გააერთიანა. სოფელ მიტელეფონი სტოლის მოსწავლეებს განათლების მიღება სახლიდან დაახლოებით 2 საათის სავალზაზე მდებარე სკოლაში უწევთ. განათლების სამინისტროს ინფორმაციით სკოლების სიახლოვის გამო გაერთიანდა, თუმცა სხვა ვერსია აქვთ მიკელეფონის საჯარო სკოლის პედაგოგებს. ინფორმაცია გავრცელდა თითქოს სკოლაში ხდება, ოფისია გახსნილი, შტაბია შექმნილი ოცნების, ქართული ოცნების შტაბი და ჩვენ ვავრცელებთ ინფორმაციებს გაზეთების და ჟურნალების და კალენდრების საშუალებით. უამინდობის გამო ხშირ შემთხვევაში მშობლები ბავშვებს სასწავლებლად ვერ უშვებენ. რამდენიმე კილომეტრით დაშორებულ სკოლაში დაწყებითი კლასების მოსწავლეებს სიარული ზამთარში ღამით უწევთ. ჩვენ ისეთ ადგილზე ვცხოვრობთ, რომ იქ შეიძლება მარტო აი ბუდეში ამ გამოთქმაზე ნადირმა იცხოვროს. და როგორ დადის ბავშვები? ვაი იმ სიარულს რომ დადიან. ბავშვი დილის 7 საათზე უნდა გამოვიდეს სახლში, რომ 9 საათზე მოუსწროს გაკვეთილებს. შექმნილი პრობლემებით შეწუხებულმა სოფლის მცხოვრებლებმა განათლების მინისტრ და პრემიერ მინისტრს წერილობით მიმართეს, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ. ვითარებაში გარკვევა ვანის მუნიციპალიტეტის გამგებელთან მცადეთ. გამგებელი ადგილზე არ დაგხვდა. მანქანა არ ჩანს და აი ასე დადი, ასე ავისროებენ ხალხს. ვანში მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მოძრაობა არ გამოპარვიათ უშიშროების თანამშრომლებს. ა გვივლიან ახლა, კრუგებს გვივლიან. ხო, რაიონის ხელმძღვანელობაა და კრუგებს გვივლიან. პედაგოგებმა სკოლის აღდგენის მოთხოვნით სასამართლოს მიმართეს. მათ იმედი აქვთ, რომ მიკელეფონის საჯარო სკოლა ბავშვებს დაუბრუნდება. დავით გამყრელიძის ღია მიმართვა მიხელ საარტაშვილს მემარჯვენეები პრეზიდენტს კურორტების შოვისა და უწერას განვითარების ტერმა უწოდებენ. მათი განცხადებით აღნიშნული კურორტების განვითარება სოციალური ზრდა პოლიტიკური დატვირთვაც აქვს. რუსეთის ფედერაციის მომიჯნავე ზემორაჭის სოფლების განვითარება ხელშეუწყობს საზღვრის დაცვას და მოსახლეობის მიგრაციის შეჩერებას. ფირთიერ ჩიხრაძის განცხადებით უწერა შოვი გლოლა ზონაში უნდა განვითარდეს ინფრასტრუქტურა და შეირმნას ინვესტიციებისთვის მიმზიდველი გარემო. ეს ხელშეუშლის სოფლების დაცლას და უმძიმეს მდგომარეობაში მყოფ მოსახლეობას შემოსავლის წყაროს გაუჩენს. გამყრელიძის წერილი საქართველოს პრეზიდენტს დღეს ვერ გადაერზავნება. ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ის ტერიტორიები, რომლებიც სასაზღვრო ზოლში იმყოფება, იყოს დაცული, გაძლიერებული და ყველაფერი გაკეთდეს იმისათვის, რომ იქედან მოსახლეობა არ მოდიოდეს. ლეიბორისტული პარტია საქართველოს პრეზიდენტს თანხების არამიზნობრივად ხარჯვაში ადანაშაულებს. ტახა ზარდანიას თქმით, პრეზიდენტის მივლინებაში დახარჯულმა თანხამ 900 მილიონს გადააჭარბა. ლეიბორისტები საარტაშვილს იმ ოპოზიციონერების დასახელებასაც თხოვენ, რომლებიც მათი თქმით ბიზნეს კლასებით სარგებლობენ. საქართველოს ბიუჯეტიდან გახარჯულმა თანხამ უკვე 900 მილიონს გადააჭარბა. მოვითხოვთ, სააკაშვილმა თავის 200 მილიონიანი თვითფრინავი გადააკეთოს ავიარეანო მობილად, უმძიმესი ავადმყოფებისთვის გადასაფრენად, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საზღვარგარეთ ბიუჯეტის ხარჯზე.
Ხაჩი მიმდინარე მოვლენების შესახებ მოსტოვში დარბევისა და დაპატიმრებების სერია გრძელდება ქალაქის ცენტრალურ პარკში ოპოზიციის ბანაკის აღების შემდეგ ომონმა მეტროსადგურ ბარიკადნაიასთან 1000 სტაციანი აქცია დაშალა. წინასწარი დაკავების იზოლატორში 30-ზე მეტი დემონსტრანტი გადაიყვანეს, რომელთა ნაწილი მოგვიანებით გაათავისუფლეს. ქალაქის მერიის ინფორმაციით ოპოზიციონერებმა პარკში გაზონი დააზიანეს და მუნიციპალიტეტი 20 მილიონი რუბლით აზარალეს. აქციის დარბევის მიუხედავად ოპოზიციის წევრები დემონსტრაციას მაინც აგრძელებენ და საპროტესტო აქციას ფესტივალს სახლის მისცემენ. Полиция ძალიან უხეშად იქცეოდა რამდენიმე მომიტინგე თმით იტრიეს. ხალხს საშინლად გაუსორდნენ. მთავრობას არ ვაფიქრებინებთ, რომ დავიღალეთ და სახლში წასვლა მინდა. ვსურს მთავრობას დავანახოთ, რომ სანამ ჩვენი მოთხოვნები არ შესრულდება, არ დავიშლებთ და კიდევ მოვალთ. ჩვენ თავისუფალ არჩევნებს და სამართლიან მთავრობას ვითხოვთ. ხარკოვის საავადმყოფოში იულია ტიმოშენკო კანადელმა დეპუტატებმა მოინახულეს პარლამენტის წევრები ერთ პრემიერის მდგომარეობით შეშფოთებულები არიან. იულია ტიმოშენკოს გათავისუფლებას ითხოვს ევროკავშირის წინააღმდეგ შემთხვევაში 27-ე სახელმწიფო უკრაინასთან თავისუფალ ვაჭრობისა და ასოცირებული სტატუსის შესახებ ხელშეკრულების რატიფიცირებას არ მოახდენს. არასათანადო მოპყრობის გამო იულია ტიმოშენკო უკრაინის რამდენიმე უწყებას სასამართლოში უჩივის. We are here today in this Ukrainis mtavrobas vtkhovt Timoshenkos sajiro mkurnaloba chautaron da gaatavisuplo. Sheshmotebulni vart Yulia Timoshenkos politikuri devnisa da patimrobis gamo, rats ak khteba kveqnis demokratias kargat ar tsarmoachens. Yuliam gadaqvites sarcheli sheitanos penitentsialuri datsesebulebis, chandatsvis saministros da generaluri prokuraturis tsinaagdek. Timoshenkos jamtelobis shesakheb samedicinotsnobis gasaidumloeba sruliat ukanono khteba. Chven asevi sarcheli shegvaq tsikhis zedamkhvedolebis tsinaagdek, radgan kalpati martan mamakatsis zedamkhvedolebis qopna sruliat ukanonoa. საფრანგეთის ახალი პრემინისტრთა კაბინეტი ყავს მთავრობის შემადგენლობა ახლა დანიშნულმა პრემიერ-მინისტრმა ჟან-მარკ ერონ პრეზიდენტ ოლანდთან 4 საათიანი კონსულტაციის შემდეგ წარადგინა საგარეო საქმეთა სამინისტროს ლორან ფაბიუსი უხელმძღვანელებს, რომელსაც 1984-86 წლებში ფრანსუა მიტერანის პრეზიდენტობისას პრემიერ-მინისტრის პოსტი ეკავა. ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრატრი ოლანდის წინასაარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელი პიერ მოსტოვიჩი დაინიშნა. საფრანგეთის ახალმა პრეზიდენტმა წინასაარჩევნო დაპირება შეასრულა და მინისტრთა კაბინეტში 14 პორტფელიდან 17 ქალბატონებმა მიიღეს. ნიუ-იორკში საკუთარ სახლში რობერტ კენედის ყოფილი მეუღლე გარდაცვლილი იპოვეს. 52 წლის მერი რიჩარდსონის სიკვდილის მიზეზი უცნობია. რიჩარდსონს ასთმა და ალერგია აწუხებდა, თუმცა გამოძიება თვითმკვლელობის ვერსიაზეც მუშაობს. რობერტ კენედი შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის ჯონ კენედის ძმისშვილია. რიჩარდსონთან 16 წლიანი თანაცხოვრების შემდეგ მათ 4 შვილი დარჩათ. ირანის სირიის მთავრობას იარაღით ამარაგებს დაროს კონფიდენციალურ ანდარის ტელეკომპანია CNN-ი ავრცელებს დოკუმენტის თანახმად სირია იარაღის შესყიდვაზე დაწესებულ ემბარგოს არღვევს. კონტრბრალდებებზე საუბრობს სირიის პრეზიდენტი ბაშარ ასადის განცხადებით დასავლეთი სირიის ოპოზიციას თურქეთისა და ლიბანის გავლით იარაღს აწვდის. ეს გამოც ქვეყანაში საბრძოლო მოქმედებები 14 თვე გრძელდება. კანის 65-ე საერთაშორისო კინოფესტივალი მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია. ფესტივალს 4000-ზე მეტი ჟურნალისტი აშუქებს. გლამურულ სანახაობაზე დასესრება და საყვარელი მსახიობების სანახავად ტრანს ათასობით ადამიანის სტუმრობს. ჟურის თავმჯდომარე რეჟისორი ნანი მორეტია, რომელმაც 2001 წელს ფილმისთვის ვაჟის ოთახი ოქროს პალმის რტო მიიღო. ლაჟვარდოვან სანაპიროზე ნამდვილი ვარსკვლავცვენაა. მომდევნო 10 დღის განმავლობაში ფილმების ყურება, ფოტოსესიები, წვეულებები და საქმიანი შეხვედრები კინოფესტივალის სტუმრების დღის განრიგია. ფესტივალი ტრადიციულად წითელ ხალიჩაზე გლამურული ცერემონიით დაიწყო. 65-ე საიუბილეო ფესტივალი ოფიციალურად გახსნილად ფრანგმა მსახიობმა ბერენის ბეჟომ გამოაცხადა. საღამოს წამყვანმა აუდიტორიას 9-კაციანი ჟიური წარუდგინა, რომელსაც იტალიელი რეჟისორი ნანი მორეტი ხელმძღვანელობს. ჩემთვის უდიდესი პატივი, პრივილეგია და ამავე დროს დიდი პასუხისმგებლობაა ვიყო მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვანი კინოფესტივალის ჟიურის პრეზიდენტი. მსურს მადლობა გადავუხადო კანის კინოფესტივალის ორგანიზატორებს და ამ ქვეყანას, რომელიც საზოგადოებაში კინოს მნიშვნელოვანი როლის შენარჩუნებას უწყობს ხელს. ჟიურის შემდეგ სცენაზე ამერიკული კომედიის სავსე მთვარის სამეფოს ნამდგმელი ჯგუფი ავიდა. ვეს ანდერსონის ამ სურათით გაიხსნა საკონკურსო ფილმების ჩვენება.
ფესტივალის მთავარი პრიზი ოქროს პალმის რტოს მოსაპოვებლად წელს 22 კინორეჟისორი იბრძვის, მათ შორის არც ერთი ქალი რეჟისორია. ამ ფაქტის გამო წლევანდელი ფესტივალი კრიტიკის ქარცეცხლში გაატარეს. ქალმა რეჟისორებმა ორგანიზატორების სექსიზმშიც კი დაადანაშაულეს. ფესტივალის გახსნამდე ამ ბრალდებებზე პასუხის გაცემა ჟიურის წევრებს პრესკონფერენციაზე მოუწიათ. It's true the world over and the არ მომეწონებოდა რომ ჩემი ფილმი მხოლოდ ჩემი სქესის გამო აერჩიათ. მირჩევნია ჩემი ნამუშევარი ობიექტურად შეაფასონ და არა ქველმოქმედების გამო მხოლოდ იმიტომ რომ ქალი ვარ. კინოსამყაროში ეს რეალობაა. ქალი რეჟისორები არც ისე ბევრია. კანის კინოფესტივალი კი ამ სამყაროს ერთი პატარა ნაწილია, რომელიც ამ გლობალურ პრობლემას ვერ გაექცევა. კანის 65 საერთაშორისო კინოფესტივალი 27 მაისს დაიხურება. Ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები, ეთერში 2 საათზე დაბრუნდებით, დავრულოთ.